აი გამარჯობა როგორ ახლა? კარგად. ეს ჩვენ შევიკრიბეთ ერთი შეიძლება ცოტა უცნაური მიზეზის გამო, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი ამბის გამო, რომელიც მე და შენ ძალიან გვაერთიანებს, გარდა იმისა, რომ ორივეს კეპები გვახურავს. ეს არის ქაღალდის დაზოგვის ამბავი, ალბათ იცი, რომ ქაღალდი კეთდება ხისგან. და შესაბამისად, ნებისმიერი მოხმარებისთვის განკუთვნილი ქაღალდი გულისხმობს უამრავ მოჭრილ ხეს. დღეს ამ ტექნოლოგიებმა, ციფრულმა ტექნოლოგიებმა, რომელიც შენც კარგად იცი, ბუნებრივია, მოგცა საშუალება იმის, რომ ქაღალდი დავზოგოთ და მრავალ მხრივ დავზოგოთ, ხო? მაინც ბეჭდური წიგნის კაცი ვარ და საერთოდაც წერა ფურცელზე დავიწყე და ისედაც როგორც ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი ცხადია ამ ფენომენს ვერ გამოვირიცხავ, მეტიც დარწმუნებული ვარ, რომ ეს წიგნები სულ იარსებებენ, მაგრამ ამავდროულად ბუნებრივია ჩვენ უნდა დავითვალისწინოთ მთელი ეს ვთქვათ გამოწვევები, რომელიც ერთი მხრივ ეკოლოგიური თვალსაზრისით და მეორე მხრივ ბუნებრივია თვისობრივი მიმართულებით გვაქვს და პარალელურად ძალიან აქტიურად უნდა ვიმუშაოთ ელექტრონული წიგნების მიმართულებით. თავის დროზე მე არც ისე ვთქვათ გამოცდილი ადამიანი ვიყავი, როცა ჩემ მეგობრებთან ერთად დავაფუძნეთ ელექტრონული ბიბლიოთეკა ლიბჯე, ეს ეგრე ნოვაციაც იყო, თუმცა ცოტა ისეთი რთული გზის გავლა მომიხდა, იმიტომ რომ ისევ კითხვები მაგალითად ვთქვათ ელექტრონული წიგნი, მოერევა თუ ბეჭდური წიგნი, ვთქვათ ეს ჯობს თუ ის უფრო მაგარია, არ მოკლავს კომპიუტერი წიგნს, თავისთავად აბსურდული კითხვა. მაგალითად, შენ შეგვიძლია რომ დავალება გაწერო კომპიუტერში. აკეთებ ამას ხოლმე. როცა ონლაინ სწავლა, ოკეი. როცა ონლაინ სწავლა, შეიძლება ეს არის რაღაცნაირი სიკეთე ამ ონლაინ სწავლის, რომ მეც და შენ შეგვიძლია რაღაცეები, რაც აქამდე ქაღალდზე კეთდებოდა, მაგალითად განცხადებების დაწერა, მაგალითად იგივე აი ამ თემების დაწერა, ტესტების, ქვიზების გაკეთება, გადავიტანოთ ეს ციფრულ სივრცეში, არაფერი პრობლემა აქ არ არის. მეორე და მნიშვნელოვანი ამბავი არის ის, რომ შეგვიძლია ეს ჩვენ ყოველდღიურობის ნაწილად ვაქციოთ და მაინდა-მაინც ვთქვათ იმას, რომ აი ეს ქაღალდი არაფერი არ არის და უცებ რაღაც მოვაწერი და გადავაგდე. ეს ყველაფერი ჩავანაცვლოთ იმ ფიქრით, რომ კი, ქაღალდი არის რაღაც და ის არის აი აგერო ხეები არის, აი ამ ხეებისგან გაკეთებული ამ შემთხვევაში მასალა და მე მგონია, რომ შენც მეთანხმები ამ ამბავთან დაკავშირებით. თუ PowerPoint-ზე გასაკეთებელი ან ელექტრონული დავალება, ან პრეზენტაცია, მაშინ კომპიუტერში ვაქცევთ. ხო, ეს იცი რას შვება, ერთი კიდე საინტერესო ამბავია, გაწყვეტინებ, რომ უფრო მეტი საშუალებას იძლევა ამ შემთხვევაში კომპიუტერი. ფურცელზე ხო PowerPoint-ის ამბავს ვერ გააკეთებ, ვერაფერს წარმოვიდგენ. ეს ერთი პლუსი. ანუ მხოლოდ ქაღალდს კი ავზოგავთ, რაღაცეებში უფრო მრავალფეროვნად, ვთქვათ, გამოვიყურებით. კიდევ ერთი პლუსი არის, რომ ფურცელს ვზოგავთ და კომპიუტერზე ვაკეთებთ. კი ბატონო. და ხო არ გიძნელდება, იქ ფურცელზე გაკეთება გირჩევნია ესე თუ არა, ეგ უფრო ადვილია. ანუ შენი თაობისთვის ეს უფრო ადვილია აშკარად. და გაცილებით ახლოს არის შენთვის. ვინმე არის, გინახავს შენ სირგლივ ვინც თქვა, რომ როგორ შეიძლება ეს გავაკეთოთ კომპიუტერში, ფურცელზე უნდა გაკეთდეს. არა. ეგეთი არა. ну რეალურად ეს თაობა მთლიანად მზად არის. თავარი პრობლემა ჩვენს თაობაშია, რომელსაც ძალიან ისე უყაირათოდ უყვარს აი ამ ფურცლების გამ. მასწავლებლები მაგ ხრივ ცოდავენ, ხო, ცოტა. უფრო ფურცლისტები არიან. ხო. შენ როგორ ახერხებ ამ ბიბლიოთეკაში მუშაობას? მე მთლად ადვილად ვერ ვახერხებ, ახლა ვიწყებ ამ ამბავს რეალურად, აქტიურად, თუმცა აქამდე რაღაცა მცდელობები მქონდა, ბუნებრივია. მოკლედ ეს არის ჩვენი ყოველდღიური რუტინა, ისე როგორც ამ ბევრი
საჯარო სამსახურის და არ არის კარგი საქმე, გასაგები მიზეზის გამო, რადგან ხშირად ვლაპარაკობთ, რომ ბევრი ფურცელი ფუჭადი ხარჯება. გვინდა ახლა გადავიდეთ ძალიან მალე ელექტრონულ ფორმატზე, ეს არ არის ადვილი ამბავი, რომ რეალურად აქამდე არსებული სისტემა საკმაოდ მყარია და ციფრულ ვთქვათ სისტემას სჭირდება შესაბამისი ბაზების შექმნა, რომელსაც საკმაოდ ძვირიანი მომსახურება უნდა, მაგრამ ეს გარდაუვალი და აუცილებელი ამბავია და ვფიქრობ, რომ მათ შორის ჩვენი ორგანიზაცია იქნება ერთ-ერთი მაგალითის მიმცემი სხვისთვის, ყოველ შემთხვევაში ამის სურვილი გვაქვს ნახოთ. კიდე ერთი მნიშვნელოვანი ამბავი არის ის, რომ ჩვენ დავიწყეთ ძალიან აქტიურად გაციფრება ამ მასალების. ვცდილობთ, რომ თქვათ ეს წიგნები რაც გვაქვს, ეხლა ბეჭდურად. ხო. დავასკანეროთ და აი ასე თქვათ მივაწოდოთ ჩვენს მკითხველს. ამით ის წიგნი იზოგება, იმიტომ რომ წარმოვიდგინე, ხა ჩვეულებრივი წიგნი ხო არის, მოვიდა 1 2 3 4 7 მკითხველი, უკვე გამოსაცვლელია ეს წიგნი, ხო? და აი ელექტრონულ წიგნს ეს საფრთხე არ ემუქრება ნამდვილად. ბიბლიოთეკა შეიძლება სრულიად არა გამიზნულად თავის დროზე, მაგრამ ასე აღმოჩნდა, რომ არის ძალიან მეგობრული დაწესებულება და უბრალოდ მიზეზის გამო წიგნები, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ, გადაფუცლა ათასობით ადამიანმა თითოეულ წიგნი და შესაბამისად ამ აზრით სიმბოლურად შეიძლება, მაგრამ მაინც დანარჩენი 1000 წიგნი თქვათ ამ შემთხვევაში ტირაჟს გამოირიცხა. მოკლედ გარდა ამ თქვათ ირიბი ეკომეგობრული ამბისა, ეროვნულ ბიბლიოთეკაში გაჩნდა მწვანე ბუთი, რომლისგანაც ახლა გავაშურებთ. ჩვენ გადავწყვიტეთ და მივიღეთ მაგალითად ორგანიზაცია მწვანე საჩუქრის საჩუქარი და დაიგმება ბიბლიოთეკაში 5, სადაც ყველა გამოყენებულ ქაღალდს მოვათავსებთ და მე ეს ყველაფერი გადამუშავდება და მეორედ ქაღალდს მივიღებთ, რითაც დავზოგავთ ამ შემთხვევაში თქვათ პირველად რესურსს. ამ 5-ის აღდგენა გულისხმობს ზუსტად იმას, რომ აი ეს ფურცლები, რომელიც აქამდე შეიძლება სრულიად გამოუსადეგარი ყოფილიყო, ან სადღაც აღმოჩენილიყო რომელიმე ნაგვის ურნაზე მეორად ფუნქცია შეასრულებს და ახალ ფურცლებს დაბადებს და ესე იმტრიალებს წრებრუნვაში. შეიძლება ჩვენთანაც მოვიდეს რეალურად ეს ფურცლები, როგორც ცარიერი ფურცლები და თუნდაც ნახევარი წლის მერე. ჩვენთან სანამ ეს ფურცლები მოვა, სადია ცნობის მოყარე ადამიანს ძალიან მაინტერესებს რა გზას გაივლის და თქვენთან ერთად დავადგები მე ახლა ამას წავიდეთ. მოკლედ აი შევედით იქ, სადაც ეროვნულ ბიბლიოთეკაში დავანებული ფუნქციონალებს. ვინაც უბრალოდ ამ ხუთში ჩაყრილი ქაღალდები და ეს არის ის სამეფო, სადაც ქაღალდად იქცევა. მაკულატურა ახალქალაქი, როგორც ვიცი, ხო? თითქმის. მოდი აი ამ თითქმის გზაზე მოვიყევით და ჩვენი ორგანიზაციის მუშაობის პრინციპი არის შემდეგი, რომ ამ დანაყოფებს ვათავსებთ სხვადასხვა ორგანიზაციაში, თქვენთანაც ვიგაცეცდით, ვაგროვებთ ამ მაკულატურას, მოგოთ ჩვენთან საწარმოში, ვახარისხებთ და მიგოთ უკვე გადასამუშავებლად. ჩვენი ვთქვათ დაფუძნებიდან ან ახლა დავიწყეთ 2017 წლიდან სადღაც 2000-მდე ხე გვექნება გადახდილი 1800 ესე იგი. შენ ქაღალდის გარდა რამე სოს ზოგავ ხოლმე? მიჭირს ცოტა, ძალიან ჩამჭრელი კითხვაა ეგ, არც მიფიქრია მაგაზე, მაგრამ აი ეს უბრალოდ ესეთი კითხვები არის მნიშვნელოვანი, რომ მე დავფიქრდეთ იმაზე, რომ რაღაც არის კიდე დასაზოგი, ხო? ხან წყალი, ხან ელექტროენერგია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეგ ძალიან გვიჭირს ხოლმე. შენ მაგალითად აი სახში როცა ხარ და მაგალითად მეორე ოთახში, როგორც ამბობენ, ტყუილად ანთია ელექტროენერგია. დიდად ხო ფიქრად არ მოგდის რომ გამორთო. აი ზეიდან შეიძლება დაფიქრდე, იმიტომ რომ იქ რაღაცა იწვება, რომელიც კიდე რაღაცა კონკრეტულ ბუნებრივ რესურსს აზარალებს. და ამის მერე ვიღაცა შენ მოგბაძავს, იმის მერე კიდე ვიღაცას მიბაძავენ და ასე შემდეგ და მერე სოფელი წაშენდება რა. აბა შენიც, აი ესე დავემშვიდობოთ.